იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. მივესალმოთ მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა და კახთა, სომეხთა, შარვანშა და შაჰანშა, ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა, მეფედ მეფე მისი უდიდებულესობა მემძორეა პირველი და უკანასკნელი. ფუ, თუ რამე მეზიზღება ერთადერთი ამის ხმა, რასა ყველაზე უაზრო დროს რო იცნან დაძახება. მეფე შარვან შაჰან და დედი ხო ვერ ჭამე საჭმელი ამის გადამკიდე. ვერც ედილა, ხო ვერ ჭამე, ხო მომიშალა ნერვები. შარვან შა შაჰან შა. აი. ბიჭარა საქმე. სად არ ეხა მე რაო მიყვანს ხა განვარ. ზარეულო! მოდი აქ. მეძახდით მეფეო. შენ ხარ ერთადერთი კაცი, ვისაც შეუძლია მომიყვანოს ბუნება განწყობაზე. მიხარია. აბა გამოუშვი დღეს რა შეგვიძლია ვჭამოთ მივირთვათ. თქვენ რასაც ინებებთ მეფეო. ო, მიყვარს. მიდი მიდი. ხელს ხო არ გავი. ჩვენი ბაღისა. რა შევჭამთ თქვენ რასაც ინებებთ მეფეო? მე ვერ ვიტან მაგ პასუხს თქვენ რასაც ინებებთ და რაღაცა შემომთავაზე ინსპირაცია მომეც. რა შეიძლება აბა დაიწყე. მაშინ ფხალეული შემეძლია. პრასის ფხალი, ნიგვზიანი ბადრიჟანი, ისპანახი, ეკალა, კაი წითელი ფხალი თქვენ რასაც ინებებთ. მაგით დავიწყოთ. კაი, ეგ ყველაფერი გვინდა. პლუს მაგას დავამატე, ჭადი და ყველი მოხდება მაგას. იქნება. ხორცეულზე გადავიდეთ. მშვენიერი, აბა. სიკანი, შემწვარი, თონეში შემწვარი სიკანი, ცხრიჩა გაფული, რო თანთალებს თქვენ რო გიყვართ ისეთი. კიდე, კიდე. კურდღელი შემეძლია შეგიწვეთ, შემეძლია ჩაგიხოხბოთ. იხვი შემეძლია შეგიწვეთ, კალმახი, წერი, თქვენ რასაც ინებებთ მეფეო. მოდით, სიკანი დავტოვოთ და ნეკნები კეთზე. უხ, კი ბატონო, ხმოს ნეკნები კეთზე. ხმო, იყოს ხმო. სიკანი შემეძლია, თქვენ რომელი გნებავთ? სიკანიც და ნეკნებიც ხო, შენ რამდენჯერ კი ბატონო, შემდეგ დესერტი შემეძლია შემოგთავაზოთ მეფეო, ტკბილეული ტორტი, ხილის ტორტი გვაქვს, შოკოლადის ტორტი გვაქვს. ტორტი კაია. ტკბილეულში ასევე შეგვიძლია ნაყინი. კაია. ვანილის ნაყინი, შოკოლადის ნაყინი, მარწვის ნაყინი, თქვენ რო გიყვართ, სულ ახალი ბაღის ისა. ჭირიმე შენი, ვსიო, ა ბიჭო, გამოვიხედე თვალებში, უკვე ვიცი რა უნდა მოხდეს. ეხლა მივხვედავთ საქმე. კაი, წადი შენ დადი დედოფალს ძინავს? რა თქმა უნდა. ისა გეხვეწები თავთან ბარკლები დავუდი შემწვარი, რო გაიღვიძებს, რო დაინახავს, გაუხარდება რა. მიდი, კი ბატონო. აბა შენი. ოხ, მეფეო. ცუდი ამბავი გვაქვს მეფე. ამან, ამან რო არ ხო არ შეიძლება შემო ძლივს კაცი ერთ დადგე მეფეო ცუდი ამბავი რა ხდება? ჰა, მითხარ რა ხდება? მტერი შემოგვეწია მეფეო. აუ, მტერი, პირველიად უკანასკნელი რა იყო მერე მტერი შემოგვეწია რა. ვინ მტერი? მონღოლები არიან მეფეო. მაგათმა რა გაატ ბიჭო საქმე ხო მონღოლ რა უნდა? რა უნდათ მეფეო, რა ენდომებათ? რა ის იყო? შემოგვესიენ მეფეო და რა ენდომებათ? სახელმწიფო უნდა დააქციონ და აოხრონ და წაიყვანონ ტყვეები და რა ვიცი ათასი რაღაც. კაი ბიჭო, კაი, მოდი არ თქვენ თავს ითხოვენ მეფეო. ჩემ თავს არა ის. დიახ, თქვენ თავს ითხოვენ, ჩაგვაბარეთ მეფეო. ვიცი მართლა? კი მეფეო, კი, დიახ. არა და ჰა და ეკვეთე. არა მეფეო, მე რა ვეკვეთო მეფე თქვენ ახართ და რას ამბობთ? ბიჭო მომიცინე, მე მეფე რო ვარ, მე მართლა კი არ მიხარია ეს მეფობა, ძმაო, მე პროსტა კაი საჭმელები და სამზარეულო და ეს მზარეულის გამო ვარ რამდენი ხანი თორ. ქვეყანა მექნება და ჯერ ბიჭო მამაჩემს რა უთხარი რა შემომტენა მართლა, მაგან ჩადგა ჩემ ცოდვაში ფეხი მე გამიტ საქმე რა. მეფეო, თქვენ თავს ითხოვენ, თქვენ თავი, მეფეს თავი გადმოგვეცითო და ქვეყანა შევეშვებით, საერთოდ წავალთ აქედან. ფუ რა ველური ხალხი არის, ჯერ მამთა მომთაბარე თავი გადმო რა თავი გადმოგვეცი ბიჭო, რა მეფე გადმოგვეცი. კაი გამიგია ძროხა ხარი, რაღაც კამეჩი მოიტყო გადმოგვეცი. მეფე გადმოგვეციო, რავი, არ გამიგია ეგეთ რაღაც მეფის ხორცს ხო არ იჭმევ. რაც იკვლება ყველაფერი არ იჭმება. თო? რაც იკვლება ყველაფერი არ იჭმება. ეხლავე უნდა ჩავწერო მეფეო ერთი წამით. უნდა ჩავწერო. მაგრამ ბუმბული სად წავიღე? შთამომავლობას უნდა გადავცეთ მეფეო. რაც იკვლება ყველაფერი არ იჭმება, მემძორეა პირველი. ღმერთო. მეფეო. კაი, მომისმენ ვეზირო ესე. დიახ. კაი ვაშლი ხო? შენ რას მირჩევდი? მე მეფეო გირჩევდით რომ სამშობლოს გულისთვის თავი გასწიროთ. შე კაცო შენ ამდენი წელია ჩემთან მუშაობ ბიჭო, კაი სვამ, კაი სჭამ, რავი გძინავ ხარ თეთრ კოტე, ესე იგი შენ რო კარგად იცხოვრო, მაგის გულისთვის მე უნდა გავწირო ხო თავი? აი, შენაირი პრობლემები გაისვა სამეფო და მაგიტო ვართ ამ დღეში, შენ ხედე, მოხედავ შენ მაცადე, შენ უხ შენი. თქვენ ხართ მეფე, მეფეო, თქვენ და თქვენ უნდა გაწიროთ თქვენი ქვეყნისთვის თავი. ამას რა უნდა, რა ფიქრი უნდა მეფეო, მითხარით რა? კაი ბიჭო, კაი, ნუ ბოდიარობ რაღაც რისი გულისთვის გავწირო თავი? სამშობლოს გულისთვის მეფეო, ქვეყნის გულისთვის. კაი ერთი, ვინც გაწირა რა მოიგო ბიჭო, რა შერჩა, გაწირეს თავი და რა მერე. აგერ ეხა მეც გავწირო თუ რისი გულისთვის უნდა გავწირო თავი გამაგები? რისი გულისთვის? სამშობლო თორე დაგიფასრებს მერე ვიღაც. ჯერ ბიჭო ეს თავის მოკვეთა რა ისწავლეს ეს ველურები მართლა ეს გადამთიელები. კაი ეხა სხვა გზას ვერ მომისმინე. ეხა იმას ქენი გადი და შალვა ყუფარაძეს მოკვეთე თავი და წავიდე. მეფეო, მონღოლებმა კი არა, მთელმა მსოფლიომ იცის, რომ ყველაზე დიდი თავი თქვენ გაქვთ და თქვენ თავს ითხოვენ მეფეო. მოგაჭრი ამ თავს ძირში შენ. ყველა დიდი თავი, რასაც გეუნები გააკეთე, თორე გაუგზავნი შენ თავს. არა კაცი მე მატიანი არა. აუ, ეს ბარკარი შენ დამიგდე თავთან სულელო. დრანცალა. ვიცოდი რომ გაგიხარდებოდა. აუ, ძალიან მანებივრებ. შენ შემოგელე, ვიცოდი რომ გაგიხარდებოდა, მაგრამ ჩემო დრანცალა ცუდი ამბავი მაქვს. მე ძირს თუ დაუჯერებ, მტერი შემოგვესია, ურიცხვი მტერი შემოგვესია და ჩემ თავს ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ავაოხრებ მთელ სამეფოს. მოდი ეხა წითელი გავსინჯოთ. მოიცადე, ის ერთხელ რო ჩაბარდე რა უჭირს? ის აუცილებ მომიგვარა პრობლემა. ვის ჩავბარდე გოგო, ვის ჩავბარდე? კაი, მე რო ჩავბარდე ხო? ვსიო, კაი, ჩავბარდი მე მაქსიმუმ ორი ჩაქაფული გამოუთავისუფლე სამეფო ხაზინას. ორი ჩაქაფული უნდა გადაარჩინო შიერი ქვეყანა გაღადაკებული. კაი გოგო, კაი, ვის ჩავბარდე ხო არ წეხან გეხუმრეთ მართლა რა, ცუდად დიდი თავი მართლა არა გაქვთ, უბრალოდ მტერი შემოგვესია, კარს მოგვადგა უკვე, აგვაოხრებენ მეფეო, ჩაბარდით რა ვტხოვთ რა. რამდენი იქნებიან? 200,000 მეტი შეიძლება. აი რა. 200,000? ამდენ ჯარისკაცი რა სჭამს? რა დროს ჭამა არის მეფეო, გეხვეწებით ორი წუთი. ხო შეიძლება მომაქციოთ ყურადღება, ა? მომიწე, დედოფალს არ იბარებენ? ხო, დედოფალსაც კი. აი რა, მე სად მიბარებენ? სად და მის მონღოლეთი 1297, რაზე დაგიბარებენ ახლა? შენ ბიჭო რო გაპატიე ნუკლიკებ რო წაგაწი მე მეგონა მართლა მიბარებდნენ სილამაზე. ესე იგი მეფეო, აი არაფერი თქვენ არ იცით რა, ეხლა რო გაკვირდებით რა. შეხედე რო რა არ ვიცი ბიჭო რა დავაი გამოვუშვი ნებისმიერ არ კითხე ვინ. ყველაზე მარტივი ქართლი როდის გაქრისტიანდა? ქართლი მოიცა? ქართლი აუ ვიცოდ მეც. ქართლი გაქრისტიანდა არა ქართლი მოიცა არ მითხრა. ქართლი რამე მინიშნება მომეცი? აი რამდენ ბარკალს არ ჭამ, აბა გაიხსენე. აა ხო 325 325-ზე. გენაცვალე. ხო გითხარი ვიცოდი მე. მეფეო, აი ამდენი ხანია ვითვენ ეხლა რა. აი ამდენი ხანია ვითვენ, აღარ შემიძლია თქვენი მემატიანე კი ვარ, მაგრამ ძალიან ცუდი მეფე ხართ მეფეო. ძალიან ცუდი მეფე ხართ. კაი, კაცო, კაი, აბა კაი მეფე როგორ მოიქცეოდა ერთი მითხრა? როგორ მოიქცეოდა და შეკრიბავდა არმიას, დაიხმარდა მეზობელ ქვეყნებს და ჩაუდგებოდა წინ სათავეში თავის ჯარს. აი ესე. მაგარი ხარ. მაგას მიჩემნია ცუდი მეფე ვიყო. ხო. ვიდრე მაგის გამოსწირებული წავიდე და თავი შევაკლა ეგ ვიღაცას. არა ბიჭო, ეკვეთე მტერს თუ გინდა არ ხმარი და რაც გინდა ის გააკეთე, ვინ არის? ეხ, რასაც ამბობენ სწორი ყოფილა. მოიცა რას ამბობენ? რასაც გიძახიან რა. მოიცა რას მეძახიან? შენ აი ეხა არაფერი უკვე წამოგაგებ ხმაზე შენ. რა მე ვიცი რაც იფიქრა ომი არ მქონდეს იმას კი ვიცი რაც შენ თუ ტყავი არ გაგაძრო აგერ მე არ ვიყო მე მძორია პირველი და უკანასკნელი მაცადე. კაი მე დაწყნარდი ეხა რა. მაცადე. აუ მეფეო გეხვეწები მართლა არ გიძახიან ეგ მტერი შემოვიდა კარს არის აი დაგვიპყრეს უკვე გეხვეწები რაღაცა იმოქმედებთ ხო გასული არ ვიყავი უკვე ყიჟინა და ერთი ამბავია. ეს მართლა რას მართლა ხო მეფეო რა. რახან ეგრე არის შეკრიბე მაშინ ჯარი. აუ აბა რას ვიზამ. შეკრიბე ჯარი მოე თქვენ რა გგონიათ რომ მხდალი მეფე ყავთ? ყველა მეომარს უხმეთ და სასწრაფოდ ერთად დავიცვათ ჩვენი სამეფო. შეკრიბეთ ცხენოსანთა რაზმი, სულ ყველა შეკრიბეთ და წავიდეთ და გავანადგუროთ ჩვენი მტერი. აბა რა ეგონათ? ა მესა მესმოდა მეფეო, რასაც იძახდით ეხლა და მეც მზად ვარ. ავიღო ხმალი და ვეკვეთო მტერს. მზად ვარ მეფეო. წადი ბიჭო, შედი შენ კუხნაში მიხედე იმ სამზარეულო საქმეს, ღომი და ხარჩო დამახვედრე რომ მოვალ ბრძოლიდან არ გამბახს. მეგრული ხარჩო, ხო? რა დროს მეგრული ხარჩოა? ღომი და მეგრული ხარჩო. უკვე გამზადებული მაქვს. მზად არის? ხო. მზად არის უკვე კაცო და წამოვალ მე. აი ყველა ხართ მოწმე რომ მე ეხლა სამშობლოს გადარჩენა მინდოდა და გავრბოდი, მაგრამ აჰა ღომი და ხარჩო რო გაცივდეს, ხო იცი რომ რაც არ უნდა მტერი იყოს ეხლა მაგის გაცივება არის აქ არაფრით რა ღომი და ხარჩო მთავარსარდალი მჭირდება მეფეო ნუ გამაგიჟე ახლა რა. წადი ბიჭო, წადი შენ იქეთ, მოდი შენ მთავარსარდალი, მოდი ის სამზარეულო დაიჩოქე აქ. რა დაიჩოქე ნუ გეშინია. დაიჩოქე. რატო რა ხდება მეფეო? დაიჩოქე რო გეუნები. ღვთისგან კურთხეულო მეფეო. პირნათლად შეგესრულებინო შენი მოვალეობა. დიდო მეფეო, ფეხზე წამოდექით. აუ! რა ხდება მეფეო? მე, აბა ეკვეთე ეხა, მიდი. რას ვის ვეკეთო კაცო? აჰა, ეს შენ ცოც მიეცი? მე ცოც მიეცი, წადი ბიჭო, ხო იცი, მთავარსარდალს ითხოვენ და დავაი აბა შენ იცი რომ რჩება დამიკავე, მე სამზარეულოში ვიქნები აქვე. წამოდი გაცივ, წამოდი გაცივდა ის ღომი, წამოდი წამოდი. მე არ მიყვარს ხარჩო. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.